მისი ჯადოსნური სამყარო და ჩვენ. რადიო იმედის დილის არხის ეთერშია 4 სეზონი თამარ ხუნელიძესთან ერთად. ყველა მშვიდობის, ყველა მოგესალმებით, ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით 4 სეზონი ყველაფერი ყვავილებზე თამარ ხონელიძესთან ერთად. როგორც ყოველთვის საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, მცენარეების მოსამზადებელი ეტაპი ზამთრის სეზონთან შესახვედრად. როგორ მოვამზადოთ მცენარეები გამოსაზამთრებლად, რა უნდა გავაკეთოთ შემოდგომაზე, იმისთვის რომ დავიცვათ მათი ჯანმრთელობა და ახალ სეზონს ავადმყოფობების გარშე შეხვდნენ. ჩვენი სტუმარი დღეს მცენარეთა დაცვის სპეციალისტი თემა აბრამიშვილი. როგორც ყოველთვის თანაწამყვანი თამარ ხონელიძე, მოგესალმებით ქალბატონებო, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, მადლობა თამარ კიდევ რომ ესეთი საინტერესო თემით მობრძანდი. და სანამ დავიწყებ საუბარს, მსმენელს შევახსენებ, ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია დილიდან 2-92-11-98-2-92-11-99. გვისმინეთ, დაგვირეკეთ, გვიყურეთ რადიო იმედის Facebook გვერდზე, პორტალებზე, იმედი ჯი, მაი ვიდეო ჯი, მაგთი IP ტელევიზიით 53 არხზე. დავიწყოთ. როგორც შენ აღნიშნენ, ნინო, რა თქმა უნდა, დროულია ზუსტად ეს თემა შევარჩიეთ, სწორედ იმიტომ, რომ ეხლა არის ის პერიოდი, როდესაც უკვე უნდა ვიფიქროთ მცენარეების გამოზამთრებისთვის. უკვე აცივდა, ღამე ტემპერატურა სადღაც უკვე აი ერთნიშნა ციფრია იყო, 2 გრადუსიც მინუსზე არ ჩამოვსულართ, მაგრამ 0 გრადუსთან მიახლოებული ტემპერატურები გვაქვს. და ჩვენმა რადიო მსმენელმა, ყვავილების მოყვარულებმა, იგივე მებაღებმა იციან, რომ თუ ფინმეს აივანზე ქალაქში ყვავილებია განსაკუთრებით ესახებათ სუკულენტებს, რომლებიც თავიანთ ღეროში, ფოთოლში შეიცავენ წყალს, მათთვის მნიშვნელოვანია, რომ ისინი დროულად იქნენ შეტანილი სახლში. მაგრამ ამავე დროს უნდა ვიცოდეთ, რომ არის რაღაც გარკვეული დაავადებები, გარკვეული ვირუსული, ვთქვათ, სოკოვანი დაავადებები ან მწერები, რომლებიც ვნებენ ამ მცენარეებს და შესაძლოა სახლში უფრო სითბოში შემოტანილი ისეს უფრო გაძლიერდეს მათი მოქმედება, გადავიდეს სხვა მცენარეებზე და გამოზამთრების ნაცვლად შეიძლება სახლში დაგვეღუპოს ეს მცენარეები. მე სპეციალურად მოვიწვიე ქალბატონი თია, მცენარეთა დაცვის სპეციალისტი, რომელიც დღეს გვირჩევს, რა გავაკეთოთ იმისათვის. ჯერ თავიდან ვისაუბროთ, მოდი, ოთახის მცენარეებზე. თია, აი რა ძირითადი დაავადებები გვხვდება, რა პრობლემებს ვაწყდებით და შემდეგ უკვე გადავიდეთ რა ხდება ბაღებში, აი გრუნტის მცენარეებთან დაკავშირებით, რა შეგვიძლია გავაკეთოთ. მოგესალმებით, მოვესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. ბედნიერ დღეს უსურვებ პირველ რიგში. რაც შეეხება ოთახის მცენარეებს, უკვე უნდა შევიტანოთ სახლში, ორანჟერიები იქნება ეს, სათბურები იქნება თუ თუნდაც ოთახები, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, იმიტომ რომ ტემპერატურა ძალიან დაიწია, უკვე მინუსზე ჩამოვიდა და გარეთ რომ დავტოვოთ, გაიყინებიან ეს მცენარეები და დაგვეღუპება. მაგრამ სანამ შევიტანთ მცენარეებს, აუცილებელია მათ მოუვაროთ, რომ არ შეყვეს ესა თუ ის მავნებელი ან დაავადება, რომელიც გამოიწვევს მათ დაზიანებას და ნუ საბოლოო ჯამში სიკვდილს იწვევს, ხმობას იწვევს მცენარეების. ასეთ დროს ძალიან ხშირია ხოლმე ფესვისყელის ლპობა, ასეთი დაავადება არის, რომელიც აზიანებს მცენარეებს. ეს სოკოვანი დაავადება. სოკოვანი დაავადება არის ეს. ხშირი რწყვით არის გამოწვეული, რადგან ნალექიანობა არის, უფრო მეტი ტენი არის გარეთ, ნაკლებად ჭირდებათ მორწყვა, ვიდრე ზაფხულში, ვთქვათ, და გაზაფხულზე. ასეთ დროს თუ იგივე ინტენსივობით გავაგრძელებთ მორწყვას ოთახშიც, როცა შემოგვაქვს, ოთახშიც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ოთახშიც ხომ ესე არის, საერთოდ სოკოვან დაავადებებს უყვართ მაღალი ტემპერატურა და ტენი განვითარებისათვის. ზამთარი აქვს, ცივა ტემპერატურა მომატებული გვაქვს ოთახში, ტენიანობაც გვაქვს, რა თქმა უნდა, მაღალი შედარებით, და ეს იწვევს სხვადასხვა სოკოვანი დაავადებების განვითარებას და არამხოლოდ სოკოვანი დაავადებების. შესაძლებელია მთელი ზაფხულის განმავლობაში მცენარე ძლიერად იყოს, გაუმკლავდეს, იმუნიტეტი მაღალი ქონდეს და ამა თუ იმ დაავადებას, არამხოლოდ სოკოვანს, არამედ ბაქტერიულ დაავადებასაც გაუმკლავდეს, არ ნუ ვერ შევატყოთ ჩვენ ეს სიმპტომატურად, მაგრამ ზამთარში, როდესაც შიგნით შევიტანთ,
უკვე იფეთქოს ამ დაავადებამ და გაგვიფუჭდეს მცენარეები. და გადამდები აი ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ. რა თქმა უნდა, ფოკოვანი ლყობა. კი, რა თქმა უნდა, ეს გადამდები არის და გარდა ამისა სხვადასხვა მავნებელ დაავადებები. აცივებასთან დაკავშირებით მავნებლებს აქვთ ესეთი თვისება, როდესაც ტემპერატურა ჩამოდის 10 გრადუსზე და მის დაბლა, ისინი ცდილობენ მოძებნონ ისეთი თავშესაფარი, სადაც გამოიზამთრებენ. ეს არის ნიადაგი, ჩადიან ნიადაგში. ხმელ ფოთლებში აფარებენ თავს, უკვე გვდომას რო განიცდის ასეთ ფოთლებში აფარებენ თავს და როდესაც შევიტან სახლში და აქ ტემპერატურა უკვე მაღალია, ისინი გამოცოცხლდებიან, გამოფრინდებიან და გადადიან სხვადასხვა მცენარეებზე, არამხოლოდ იმაზე ვთქვა, სადაც იყო ჩასული, რომელ ნიადაგშიც იყო და სადაც იზამთრებდა, არამედ სხვა მცენარეები, რომელიც მის გვერდზე დგას და აზიანებენ მათაც. Ну, ეს დაავადებები, მავნებლები, რომლებიც ოთახის მცენარეებს ახასიათებთ, ძირითადად არიან ფარიანები, ცრუფარიანები, ბუგრები და არის ასეთი სოკოს ბუზი და მისი მატლები აზიანებენ, ძირითადად ფესუზიანებენ ასეთ ოთახის მცენარეებს. Тя, თქვათ, უკვე გადავწყვიტეთ მცენარის შეტანა სახლში. აი, ხუარჯობია რა რაღაც პროფილაქტიკის მიზნით დავამუშავოთ, თუ არსებობს ესეთი პრეპარატები და თუ არის აი რაღაც გარკვეული გაიდლაინები, რომელთაც ხელმძღვანელობთ თქვენ ბიოლოგები, როდესაც რა თქმა უნდა, ბრძოლის ღონისძიებები ქვია საერთო ჯამში ამას და არსებობს ბრძოლის ღონისძიების რამოდენიმე მეთოდი, დაახლოებით 7 მეთოდი არის ეს, ნუ ყველა არ გამოგვადგება ოთახის მცენარეებზე, მაგრამ ძირითადი მაინც არის თქვათ ბიოლოგიური მეთოდი, როდესაც ვიყენებთ ამა თუ იმ მავნებლების და დაავადებების წინააღმდეგ ბიოლოგიურ საშუალებებს, ბიოპრეპარატებს, მწერებს, მავნემწერების წინააღმდეგ, ან და სასარგებლო სოკოებს, სასარგებლო სოკოების წინააღმდეგ. არის ასევე ესე თქვენ გთავაზობთ, რომ ახალი მწერები დავასახლოთ? Ну, არის ეს მეთოდი, მაგრამ აი ბიოპრეპარატები ვახსენებ, ბაცილუს თურინგიენზი არის ასეთი ბაქტერია, რომლის საფუძველზეც მზადდება სხვადასხვა პრეპარატები და შეგვიძლია ეს პრეპარატები გამოვიყენოთ და ცოტა მოგვიანებით აგიხსნით, რატომ ჯობია ბიოლოგიური ბრძოლის ღონისძიებების გამოყენება ოთახის პირობებში. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ თქვა ღია გრუნტში ვიყენებთ მოხნას, აოშვას და ასე შემდეგ. ჩვენ ოთახის მცენარეების შემთხვევაში შეგვიძლია ქოთნის ნიადაგი გამოვცვალოთ, თუ უკვე დიდი ხნისა არის. და ახალ ნიადაგს დამუშავება ჭირდება. ახალ ნიადაგს, რა თქმა უნდა, შეზავებული უნდა იყოს აქ. შეიძლება გამოვიყენოთ თქვა გადამწვარი ნაკელი, გამოვიყენოთ სილა, გამოვიყენოთ პერლიტიც, რა თქმა უნდა. კი, ეს და ნუ რა თქმა უნდა, შავი მიწა, რომელიც სხვადასხვა დოზებით ზავდება, თქვათ არის 30% სილა, 50%. Ну, ეს ინდივიდუალურია, ყველა მცენარეს სხვადასხვანაირად ჭირდება. და გამოუცვალოთ, ძალიან კარგი პერიოდია ზოგადად შემოდგომა, სანამ შევიტანთ, იმიტომ რომ ამ დროს მეტნაკლებად მიძინებული არის მცენარე, ემზადება დასაზამთრებლად და გამოცვლა ნიადაგის ყველაზე კარგი პერიოდი არის ახლა. გამოუცვალოთ ნიადაგიან და სხვა საკვები ელემენტები დავამატოთ მას, იყიდება სხვადასხვა მცენარეთა დაცვის მაღაზიებში სასუქები, ასე ვთქვათ, რომელიც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ და შეტანის წინ მოვწყათ ეს მცენარეები. გარდა ამისა, აუცილებელია მოვაცალოთ სანჰიგიენური მეთოდი ქვია ამას, მოვაცალოთ მას ხმელი ფოთლები, თუ იყვავილა გაზაფხულზე და ეს ყვავილები, ხმელი ყვავილები აღშენილი, დაყვავილებული ტოტები დიახ შევაჭრათ, გავსხლათ, ნუ ოთახში შეტანამდე ძველი ფოთლები შეიძლება არ იყოს ფლად გამხმარი და ბარი, მაგრამ უკვე იყოს დიდი ხნის ადრინდელი. და აი რატომ უნდა მოვაცილოთ აი ეს ფოთლები? იმიტომ რომ ეს არის ჯერერთი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ბუდეს წარმოადგენს სხვადასხვა მავნებელ დაავადებებისთვის. მე მეორეც ოთახში ისინი უკვე მკვდარია, სიცოცხლის უნარი აღარ აქვს. არაფერი ჰიგიენურია, ცუდი შესახებიც არის.
თვალ შეხედვის კი არ არის, ნუ ლამაზი არ არის. ჩვენ რისთვის გვინდა მცენარეები? ერთი იმისთვის, რომ ჩვენთვის იყოს ლამაზი და სიამოვნება მოგვიტანოს, და მეორე ჟანგბადისთვის, ხო? ეს არც ერთი თვალსაზრისით აღარ არის. მგონია, როდესაც აი მცენარეს ჭრიან, რომ რაღაცა ტკივა, ანუ ტკივილს არ ვაყენებ, ხო? არ არის, თქო, ქოვილია და კი. კარგი, რეკლამაზე უნდა გავიდეთ, ხო? და აი რეკლამის შემდეგ კვლავ ამ თემით დაგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. რადიო იმედის დილის არხის ეთერშია 4 სეზონი თამარ ხონელიძესთან ერთად. დილის არხის სპონსორია მსოფლიოს კორეული კოსმეტიკის ბრენდი მისშა. მათთვის, ვინც ხას უსვამს ინდივიდუალიზმს და უპირატესობას ანიჭებს ბუნებრივ სილამაზეს. მისშა, ექსკლუზიურად PSP-ში. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. ისარგებ ლესვის კაპიტალის ავტოსესხით და მიიღე ფული 30 წუთში. უფრო მეტი თანხა ვიდრე სხვაგან, უფრო კომფორტული პირობები ვიდრე ოდესმე. ავტომობილის უმაღლესი შეფასება მხოლოდ სვის კაპიტალში. მიიღე თანხა გირავნობის ხარჯისა და გაცემის საკომისიოს გარეშე 4 თვიანი საშეღავათო პერიოდით. ეწვიე სვის კაპიტალს დღესვე. ანდარეკე 2-300-300. ეფექტური 50%. EGT ყვავის ჯეკპოტმა 3 მილიონ 800 000 ლარს გადააჭარბა. ითამაშე EGT-ის ლოტები BetLive-ზე და დაელოდე იღბლიან სპინს. BetLive-ი გაერთე შენს გემოზე. Krakopet.com-ზე Elk Studio Leaderboard-ი დაიწყო. ითამაშე Elk Studios ნებისმიერ სლოტში. მოხვდი ფინალურ ლიდერბორდში და მოიგე წილი 10000 ლარიდან. Krakopet.com. გაერთე უსასრულოდ. საჩუქრისთვის არ დაელოდო ახალ წელს. მოდი ბეგოში. შეიძინე ჩასაშენებელი ტექნიკის კომპლექტი და მიიღე მიკროტალღური ღუმელი საჩუქრად ან ისარგებლე ჭურჭლის სარეცხ მანქანაზე 50%-იანი ფასდაგლებით. ისე ამოვნე წინასაახალწლო განწყობით. ბეკო 2-15-50-50. გაგიმწვავდა ბუასილი, დეტრალექსი, ზუსტად ის არის, რაც შენ გიშველის. ნუ დააჭდები სიმპტომებს და ემშვიდობე სისხლდენას, ტკივილს, შეშუპებას უმოკლეს დროში. იკითხე 18 ტაბლეტიანი შეფუთვა ბუასილის მწვავე ეპიზოდისთვის. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ლიდერბეთი წარმოგიდგენთ წლის მთავარ გათამაშებას. თამაშდება 20 ბინა ბათუმში და 1 მილიონი ლარი. 28 დეკემბრამდე აირჩიე სასურველი გართობა და აგრევე ბილეთები და მოიგე პრიზები. დაელოდე გათამაშებას ყოველ მესამე დღეს. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. უნიკალური შესაძლებლობა მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის. მხოლოდ სვის კაპიტალში მიიღე 100000 ლარამდე დაფინანსება ნებისმიერი საკრედიტო ისტორიით, ნებისმიერი უზრუნველყოფით და ნებისმიერი მიზნობრიობით ერთ დღეში. სვის კაპიტალი მუდამ მზად მეწარმეების მხარდასაჭერად. არ გაუშვა შანსი. გვესტუმრე დღესვე ან დარეკე 2-300-300. ეკოლოჩი საშემოდგომო აქცია დაიწყო პოლონური წარმოების ალტაქსის ხის დასამუშავებელ საშუალებებზე. ფასადის ხის ლაქი დამცავი ცვილით 53 ლარიდან, ხის ლაქი შიდა პანელებისთვის 21 ლარიდან, ლაზური ულტრა ხის გარე ავეჯისთვის 15 ლარიდან, გარდენ ლაზური ღობისა და ფანჩატურის დასამუშავებლად 16 ლარიდან, პარკეტის ლაქი 20 ლარიდან, ხის ანტისეპტიკი და ცეცხლსაწინააღმდეგო 23 ლარიდან. დაისავი ხის მასალა მარტივად ნებისმიერი რთული პირობებისგან. ტელეფონი 571-20-22-22. webguardi ecoud.gr. ჩაეწერე წინასწარ Toyota Center Tegeda-ში. მიიღე 20%-იანი кэшбэки ძრავის ზეთის შეცვლაზე და შეამოწმე სავალი ნაწილი უფასოდ. Toyota Center Tegeda 2-29-00. უნივერსიტეტის ქუჩა ნომერი 6. დიოში 20 ნოემბრამდე მწერებისგან დამცავ ბადეებზე 25%-იანი საიუბილეო აქცია დაიწყო. შეარჩიე რომელიც სურს: სლაიდური, რულონური, ანჯამებზე მოძრავი, სტაციონარული თუ პლისებადე. არ გადადო, დროულად გამოიყენე შესაძლებლობა. დიო 25 წელი თქვენი საიმედო პარტნიორი. ტელეფონი 2-36-11-12. თუ გაწუხებთ ნევროზული ხასიათის ტკივილი გულის არეში, აჩქარებული გულისცემა, სტრესი, ნერვული დაძაბულობა, სპაზმი, ჩაძინების გაძნელება, კორსიზის ტაბლეტებს გააჩნია დამამშვიდებელი მოქმედება. კორსიზი გაგიადვილებს ჩაძინებას, მოგიხსნით სპაზმს. კორსიზის ტაბლეტები დაუბრუნებს თქვენს გულ სიმშვიდეს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იგროსოფტის დიდი დაბრუნება, მხოლოდ კრისტალბეთზე. ჩაერთი აქციაში, ითამაშე მონატრებული მარცხები და მიიღე 100%-იანი кэшбэки ყოველდღე. კრისტალბეთი
უდამ ნომერი პირველი. დღეიდან შეგიძლია მიმართოს სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდს და მიიღო მაქსიმალური თანხა შენი ოქროს უმაღლესი შეფასებით. ეწვიე სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდს დღესვე ან გაიგე მეტი ნომერზე 2-333-359. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე twin direct. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. რადიო იმედის დილის არხის ეთერშია 4 სეზონი. თამარ ხონელიძესთან ერთად. გიბრუნდით ღია ეთერში, მათ საყურადღებოდ ვინც ახლა შემოგვიერთით. ეთერში გადაცემა 4 სეზონი ყველაფერი ყვავილებზე თამარ ხონელიძესთან ერთად. შეგახსენებ, საუბრის თემა მცენარეების მოსამზადებელი ეტაპი ზამთრის სეზონთან შესახვედრად. ჩვენი სტუმარია მცენარეთა დაცვის სპეციალისტი თია აბრამიშვილი, თანაწამყვანი როგორც ყოველთვის ქალბატონი თამარი. ძალიან საინტერესო თემაზე შევჩერდით, ხო? კი, აი თია წამოწრა წეღან ბიოპრეპარატების მნიშვნელობაზე, ისაუბრა ოთახის მცენარეებთან მიმართებაში განსაკუთრებით და მინდა განვაგრძოთ ეს თემა და მერე გადავიდეთ უკვე გარეთ გრუნტის მცენარეებზე. მე ვახსენე, რომ მნიშვნელოვანია ბიოპრეპარატების გამოყენება, რა თქმა უნდა, უფრო ეფექტურია ქიმიური პრეპარატების გამოყენება, მაგრამ რადგან ოთახის მცენარეები დახურულ გრუნტშია, შესხურებული პრეპარატი ორთქლდება, მერე ჩვენ ამას სუნთქავთ, ოთახში ვცხოვრობთ, სადაც ეს მცენარეებია, ყავს შეიძლება ცხოველები ყავდეს, ბავშვები არიან და ასე შემდეგ, ეს ქიმიური პრეპარატები ხვდება ჩვენს ორგანიზმში, რომელიც იწვევს არაერთ დაავადებას. გამომდინარე აქედან არ არის სასურველი ქიმიური პრეპარატის გამოყენება, უმჯობესია გამოვიყენოთ ბიოლოგიური პრეპარატები, ბიოპრეპარატები, რომლებიც ქიმიასთან შედარებით შესაძლებელია მცირე პროცენტით გვაძლევდეს განსხვავებას ეფექტში, მაგრამ სამაგიეროდ უსაფრთხო იყოს ჩვენი ჯანმრთელობისთვის და გარემოსთვის. ესე იგი, მცენარეებისთვის ზიანი ბევრად უფრო მეტია, ვიდრე უფრო ბევრია ქიმიური პრეპარატით ზიანი ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ვიდრე მოტანილი სიკეთე, იმ თვალსაზრისით, რომ ვთქვათ, მავნებლებს და დაავადებებს აუნებელყოფს. იგივე ეფექტი შეიძლება მოგცეს ბიოპრეპარატმა, მაგრამ უსაფრთხოა ჩვენთვის, ჩვენი ჯანმრთელობისთვის და თვითონ მცენარესთვისაც. მაგალითად, თუ ქიმიური პრეპარატი ოდნავ მეტი დოზა მოგვივიდა, შესაძლებელია მცენარე დაიწვას კიდევაც ამით. და ნუ მერე რო აორთქლდება და ჩვენ ამას შევისუნთქავთ, ჩვენი ჯანმრთელობაც ინტოქსიკაცია გამოიწვიოს ამან, ხოლო ბიოპრეპარატი ზედმეტი დოზაც რომ მოგვივიდეს, ამითი არაფერი არ დაშავდება, პირიქით იქნება ნიადაგში ჩავა, ვთქვათ, თუ გამოვიყენებთ ბაცილუს თურინგიეს, ეს ბაქტერიის შტამზე დამზადებული პრეპარატია და ამითი არც გარემოს დავაბინძურებთ, არც ჩვენ თავს ვავნებთ და არც მცენარეებს. ძალიან კარგი, მოუწოდებ და ვურჩევ მოსახლეობას, რომ გამოიყენონ და აქცენტი გააკეთონ ბიოპრეპარატებზე. კი ბატონო, მოდით ახლა გადავიდეთ გრუნტის მცენარეებზე. სწორედ ახლა არის ის პერიოდი, როდესაც იწყება უკვე ბაღი მიდის ცილში. როგორ უნდა მოვამზადოთ ცილისთვის ბაღი? საერთოდ ბაღზე მაქვს საუბარი, იქნება იქ ხეხილი, იქნება იქ დეკორატიული მცენარეები, ვარდები და ასე შემდეგ. ღია გრუნტში დიახ. Ну, აქაც პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია მოვაცილოთ ეს ხმელი ფოთლები, ზედმეტი ხმელი ტოტები, იმიტომ რომ ძირითადად ხლავთ მოკლედ ახლა, ხო, მცენარეებს? თუ ჯერ არა, გასხლა არ ქვია ამას, გასხლა არ არის, ნუ ყველაფრის არა, მაგრამ ძირითადი მცენარეების გასხლა არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ შეიძლება წაყინვები იყოს და ის განასხლავი რაღაცა პროცენტით შემდეგ დააზიანოს. უბრალოდ აი ხმელ ტოტებს ვაჭრით, ჩამოღცვენილ ფოთლებს, ხმელ ფოთლებს ვაცილებთ ბაღიდან. ადრე იყო ესეთი ტრადიცია, რომ წვავდნენ ამ ყველაფერს. Ну, შესაძლებელია თუ სოფელში ვართ და ბუხარი გვაქვს, შეგვიძლია ხმელი ტოტები გამოვიყენოთ და იქ დავწვათ, მაგრამ ძირითადად აუცილებლად უნდა გადაიყაროს ან ღრმა ორმოში ჩავყაროთ და შესაძლებელია კომპოსტისთვის გამოვიყენოთ ასეთი ფოთლები. კომპოსტი მოგეხსენებათ, ეს არის ბიოსასუქი მცენარეების გამოსაკვებად ძალიან კარგი საშუალება არის.
ასევე პირველ რიგში ნუ ამას რომ მოვაშორებთ, შემდეგ არის შემობარვა მცენარეების ძალიან კარგი ჯამებში, ჯამების გაკეთება და დაბარვა, იმიტომ რომ მავნებლები, რომლებიც ჩავიდნენ ნიადაგში დასაძინებლად, გამოსაზამთრებლად, ნუ შესაძლებელია იქ დაიჭუპროს თუ პეპლის ან ხოჭოს მატლები ჩავიდნენ, ან და შესაძლებელია თვითონ მატლების სახითაც იქნეს გამოზამთრებული. ამიტომ თუ დავბარავთ აი ამ ფართობს ხის ქვეშ განსაკუთრებით, ვნახავთ რომ ის მატლები, მათი კვერცხები უკვე ზედაპირზე მოხვდება, როდესაც მინუსები დაიწყება, მინუსი ტემპერატურა მინუსზე ჩამოვა, ვთქვათ ნესტი უფრო მოიმატებს და მაგალითად წუხელის იყო თოვლიც მოჰქონდა და წვიმდა კიდევაც, ასეთ შემთხვევაში გაიყინებიან ისინი და რიცხობრივად შემცირდება მათი რაოდენობა. ნუ თლათ ესე არ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ რაოდენობის გამოყენება აღარ დაგჭირდება, რა რაოდენობაც მოულელ ბახში არის მერე საჭირო. და ეხლა გჭირდება რამე შეწამვლა ან ფუნგიციდით ან ინსექტიციდით? ჯერ არ გჭირდება არაფერი, აი დეკემბერშია ხოლმე მინერალური ზეთები, ასეთი პრეპარატებია, ვამუშავებთ მცენარეებს ამ პრეპარატებით, იმიტომ რომ კვერცხები, რომელიც ხეზე დებენ, მწერები არიან, რომლებიც ხეებზე დებენ კვერცხს, რომ გაზაფხულზე რო მოიჩეკებიან პირდაპირ საკვები ჰქონდეთ და აღარ მოუწიოთ მოცებნა. აი ასეთი მწერებისთვის ასევე არიან ფარიანები, ცრუფარიანები, რომლებიც ხეებზე რჩებიან, მათ ქერქის ქვეშ ცრუებიან, მათთვის არის კიდევ ძალიან კარგი ეს მინერალური ზეთები და დეკემბერში, იანვარში, ასე იანვრის ნახევრამდე ვიყენებთ ხოლმე აი ამ მინერალურ ზეთებს. თია, რაც შეეხება კირისტ ვარჯის დააფერვას, აი რამდენად სწორია, ზოგი ამბობს რომ ეს უნდა მოხდეს შემოდგომაზე, ზოგი ამბობს რომ გაზაფხულზე, მოდით აი მის მნიშვნელობაზეც ვისაუბროთ, ხო? ესერთგვარი სოკოვანი დაავადებების წინააღმდეგ მიმართული ღონისძიება უფროა ალბათ. არა მხოლოდ სოკოვანი დაავადებების წინააღმდეგ, ვარჯის დაფარვა ხდება შემოდგომით და ადრე გაზაფხულზე შეიძლება. იგივე პრინციპი აქვს თითქმის ამასაც, რაც მინერალურ ზეთებს. ის მცენარეზე გაჩენილი ნაპრალები, ამსკდარი ქერქები, აი ამ კირით იფარება და მასში ვეღარ ახერხებენ მავნებლების შესვლას და დაბუდებას, ან და გაზაფხულზე უკვე გამოსვლას. და ჟანგბადით ნაკლებად მოქმედებს, ვეღარ შედის და ვეღარ გამოდის, ვერ მოძრაობს ასეთ დროს და ხდება მცენარეების დაცვა, ასე ვთქვათ, მავნებლებისგან, მავნე ორგანიზმებისგან. როგორც წესი კირში ურევენ ხოლმე რომელიმე ფუნგიციდს, ხო? ეს იქნება რკინის ზაღას. ფუნგიციდსაც ურევენ და ასევე აუცილებელი არის მიმკვრელობა, რომ გაიზარდოს მისი თიხამიწას ურევენ ხოლმე ხშირად. აი ხა დაგვიანებული ხო არა? არა, აი ძალიან საცხვის ხე. ძალიან კარგი დრო არის რომ დია. ოღონდ რა სიმაღლეს, აი სადამდე უნდა დაახლოს? სანამ განტოტვა, სანამ ძირითადი განტოტვა დაიწყება მცენარის, აი იმ შტამპზე შეიძლება რომ შევაკეთოთ. აი სცენარი სანამ ტოტებამდე. გავიგე, ახლა აი თვითონ რომ მივალ შესაძენად კირის, ანუ მომცემენ რა მასალას რიგით უნდა სპეციალური კირს, არა, კირს მოგცემენ და მარა თქვენ უნდა მოიძიოთ. ფუნჯით ღებავენ, დიახ, ანუ ტექნიკა მაინტერესებს. აა, ჩვეულებრივ ფუნჯით, თქვათ აი რითიც ღებავენ კარს და ნებისმიერ. ასე ჩვეულებრივ ფუნჯით. საღებავებისთვის რო ფუნჯს ვიყენებთ, ისეთი ფუნჯი. დიახ, იცით რა, ძალიან ცნაური იყო შარში ან წინ, აი საცხვის ხეა ეზოში და ნუ გაზაფხულიდან უკვე ის იმდენი ჭიაყავდა და პირდაპირ ხედავდით ამ შავჭიებს ფოთლებზე, რომ საერთოდ შემოდგომა მქონდა გაზაფხულზე, სულ დაცვივდა ფოთლები. ეს მოხდა შარში ან წინ, წელს უკვე არა, იცით, თავად გაქრნენ, არც კირი დაგვიფერია, არც გვიკურნალია, გაქრნენ ეს წერები და იყავილა. აქვთ ესეთი თვისება, აფუნთქარებას ვეძახით, აფეთქებას ვეძახით. როდესაც ხელსაყრელი პირობები შეექმნებათ, იციან, ნუ გაჩნია, ახლა მე არ ვიცი თქვენთან რომელი მწერი იყო, თქვენ ჭიას რომ ეძახით, ის იყო აუცილებლად. თავი იყო ესეთი ბუთქუნა პატარა, ვაჟი და ფოთლებს. ან იქნებოდა ხოჭოები, რომელმე კოლეოპტერას, ან მატლები და ან თვითონ კოლეოპტერა, ფოთლი ჭამიები, ან იქნებოდა აუცილებლად პეპლების მატლები. და ახასიათებთ ესეთი რაღაცა, თუ ხელსაყრელი პირობები მოუხდათ ხომ კვერცხს, როდესაც დებენ, ყველა იჩეკება და
სახეობის მიხედვით შეიძლება 100-დან 250, 50-დან 250-მდე კვერცხიც დადოს ერთმა მდედრმა. წარმოიდგინეთ 10-მა მდედრმა რო დადოს, იმისი მატლი სრულიად საკმარისია ერთი ხე რო ერთ გარემოში, ანუ შარშანწინი იყო, შარშან არ, ანუ რა ხდება? შემდეგ მოხდა ის, რომ ან დაავადებამ იფეთქა ასევე მათში, როდესაც ესეთი დიდი რაოდენობით არის, აუცილებლად ჩნდება რაიმე ორგანიზმი, სასარგებლო ორგანიზმი, ან ბაქტერიული, ან სოკოვანი, ან მწერი, როდესაც კი აბალანსებს ეკოლოგიური წონასწორობა ქვია ამას და დაბალანსდა. ან შესაძლებელია ამინდის შემთხვევა, შემდეგ ისეთი ზამთარი მოუწია, ან ტემპერატურა დაეცა და ამან დაარეგულირა და მოკლედ კი რჩეღებო არის ახლა საუკეთესო პრევენცია. ამ ცოტა დრო დაგვჭირთ ამ ნომზე. აი შევაჯამებ ახლა, უბრალოდ მე მინდა ჩემს რადიო მსმენელს ვუთხრა, რომ ჩვენ ადრე ვსაუბრობდით, ჩვენ გვაყავს ჯგუფი ბაღის დიზაინერების, ასევე სპეციალისტების, რომლებიც სპეციალურად ჩვენი მსმენელისთვის, მოყვარული მებაღეებისთვის აკეთებენ მასტერკლასებს და ჩვენ თეატს მოიწვიეთ სწორედ ესეთი მასტერკლასებისათვის. დღეს იწყება 4 ლექციანი მასტერკლასების კურსი მცენარეთა დაავადებების და მამნებლებთან ბრძოლის წინააღმდეგ, რომელიც აი სწორედ მოყვარულებს ჩართავს ამ პროცესში და მინდა ჩვენმა რადიო მსმენელმა იცოდეს, რომ ჩვენ შეგვიძლია ვუმასპინძლოთ ამ კურსს და ორი სიტყვით თეა თქვენს გითხარით, რა კურსზეა საუბარი? ძალიან მოკლედ. ახლა მოკლედ დღეს იწყება ეს კურსი მცენარეების დაცვა მავნე ორგანიზმებისაგან. მავნე ორგანიზმებში იგულისხმება არამხოლოდ სოკოვანი დაავადებები, არამედ ბაქტერიული და ვირუსული დაავადებები და მავნებლები და სარეველა მცენარეები. როგორ გავუმკლავდეთ მათ, რომელი პრეპარატები გამოვიყენოთ, როგორ გამოვიყენოთ და როდის არის ხელსაყრელი ამა თუ იმ ბრძოლის ღონისძიების გატარება. მოკლედ ეს იქნება ძალიან სასარგებლო კურსი, საჭირო დროული, ასე რომ შემოგვიერთდით ყველას. უღრმესი მადლობა მცენარეთა დაცვის სპეციალისტი თეა აბრამიშვილი, ჩვენი სტუმარი, როგორც ყოველთვის თამარ ხონელიძე წამყვანი. დიდი მადლობა ამ თემისთვის და ფიქრობთ მართლა ძალიან საჭირო იყო. 4 სეზონი ყველაფერი ყვავილებზე დასრულდა დღევანდელი გადაცემა, შემდეგ 4 შაბათამდე და ეხლა უკვე ეთერს ვუთმობთ კახა გელაშვილ სპორტის ამბებით. დროებით მადლობა. ნახვამდის. დიდი მადლობა მოწვევისთვის და რა ვიცი, იმედია სასარგებლო ინფორმაციები მოგაწოდეთ.